საინტერესო ჩართვა გელით ახლა ხელოვნების მუზეუმიდან, სადაც ირაკლი ფარჯიანის სახელობის ხელოვნების ნიმუშების კვლევისა და ექსპერტიზის ლაბორატორიაში, კერძო კოლექციაში დაცულ ტილოს ჩაუტარდა კვლევა და რა აღმოჩნდა. ფერწერულ ნამუშევარ ირემზე საექსპერტო კვლევის ჩატარების შემდეგ დადასტურდა, რომ ეს ნამუშევარი ირემი არც მეტი არც ნაკლები ეკუთვნის ვის და ჩვენს ნიკოფიროსმანაშვილს. ბატონო, ნიკოფიროსმანის ნამუშევარიაო, მოკლედ ასეთი დასნა დადეს ექსპერტებმა. როგორი იყო კვლევის პროცესი? ყველა დეტალს ახლა ქეთევან ბუდაღაშვილი მოგვიყვება, რომელიც ლაბორატორიიდან გვერთდება პირდაპირ ეთერში. ქეთევან, დილამშვიდობისა. ძალიან გვაინტერესებს ყველა დეტალი და ველოდებით ჩვენგან ახლა პასუხებს. დილამშვიდობისა, მეც ყველა დეტალი ძალიან მაინტერესებს და ამიტომაც ვართ დღეს დილიდან აქ და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ რამდენიმე დღის წინ მართლაც ძალიან სასიხარულო ამბავი გავიგეთ და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქართული ხელოვნების ისტორიაში ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. ეს არის ირაკლი ფარჯიანის სახელობის ხელოვნების ნიმუშების კვლევის და ექსპერტიზის ლაბორატორია, რომელიც ადასტურებს, რომ ფერწერული ნამუშევარი, რომელიც 64 წლის განმავლობაში ინახებოდა კერძო კოლექციაში, ორიგინალია და რომ ის ნამდვილად ეკუთვნის ნიკოფიროსმანს. ნამუშევარი შესრულებულია ზეთით, არის რესტავრირებული, მარჯვენა კუთხეში ახლავს ხელმოწერა ნიკოფიროსმანაშვილი და მესაკუთრე ამბობს, რომ ის უსახსოვრა მამამ, რომელსაც ფერწერული ტილო შეუძენია 1960 წელს. მესაკუთრე ძალიან საინტერესოა, იხსენებს იმასაც, რომ მათ ბავშვობაში სტუმრობდა კირილ ზდანევიჩი, რომელმაც ფიროსმანის ამ ირემს ფიროსმანის ყველაზე კეთილშობილი ირემი უწოდა და მოგეხსენებათ ფიროსმანის როგორც მსოფლიო დონის მხატვრის საერთაშორისო და აღიარებული მხატვრის სახელის მოპოვებაში, აღმოჩენაში, მისი ნამუშევრების შეგროვებაში და ასე ვთქვათ, შემოქმედების პოპულარიზაციაში განსაკუთრებული წვლილი მიუძღვით სწორედ ძმებს ზდანევიჩებს სხვა დიდ ქართულ ხელოვანებთან ერთად. როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ დილიდან მოვედით ხელოვნების მუზეუმის ექსპერტიზის ლაბორატორიაში, ახლა შეგახედავთ უკვე სამუშაო ოთახში, სადაც დილიდან სამუშაო გარემოა, როგორც ხედავთ, მოგესალმებით დილამშვიდობისა და ჩვენი რესპონდენტი დღეს არის ნიკა ახალბედაშვილი, ხელოვნების მუზეუმის დირექტორი. დილამშვიდობისა, პირველ რიგში თქვენს გილოცავთ ამ მნიშვნელოვან ამბავს, ძალიან სასიხარულო ამბავს და დირექტორი ნიკა ახალბედაშვილი, მე მგონი სწორად ვთქვი, ხო? ხო, და გვითხარით პირველ რიგში, ძალიან საინტერესოა, როდის მიმართა ლაბორატორიას მესაკუთრემ და რა დრო დასჭირდა ლაბორატორიას, რომ ისულიყავით უკვე საბოლოო შედეგამდე, დადასტურებულ შედეგამდე, რომ ნამუშევარი ნამდვილად ეკუთვნის ნიკოფიროსმანს. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა და ინტერესებისთვის. ჩვენ გასულ კვირას სახელოვნებო სფეროში ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენის მოწმენი გავხდით ყველანი. ეს მოვლენა, რასაც ვძანებთ, სწორედ ამაში მდგომარეობდა, რომ ხელოვნების ნიმუშების ექსპერტიზის ლაბორატორიაში დადასტურდა ერთ-ერთ საკვლევ ობიექტზე, რომელიც ექსპერტიზისთვის იყო შემოსული ლაბორატორიაში, რომ ის ნამდვილად მიეკუთვნებოდა ჩვენს გენიალურ ხელოვანს ნიკოფიროსმანს. ეს იყო პირველი ესეთი შემთხვევა, ვინაიდან თვითონ ლაბორატორიას, ასე ვთქვათ, აქამდე ასეთი მსგავსი ლაბორატორიას არ უარსებია საქართველოში. შესაბამისად, ლაბორატორიის პირველი კვლევის შედეგია ეს, ხო, შეგვიძლია ვთქვათ? დიახ, შეიძლება ასეც ითქვას და მნიშვნელოვანია ეს ჩვენთვისაც, იმიტომ რომ პირველივე კვლევა, პირველივე ფიროსმანი და ესეთი მაღალი და საინტერესო შედეგი დაფიქსირდა. ყველაფერი კი იქიდან დაიწყო, რომ ხელოვნების მუზეუმის ბაზაზე გასულ წელს აგვისტოს თვეში კულტურის სამინისტროს ფინანსური ხელშეწყობით დაარსდა ირაკლი ფარჯიანის სახელობის ხელოვნების ნიმუშების ექსპერტიზის ლაბორატორია. როგორც მოგახსენეთ, ეს არის პირველი ესეთი ქვეყანაში და ამიერკავკასიაში, შეიძლება ითქვას, რომელიც მსგავსი ხასიათის საექსპერტო დასკვნებს აკეთებს. ეს საექსპერტო დასკვნები არის როგორც ავთენტურობის დადგენა, განსაზღვრა, ვინ არის ნამუშევრის ავტორი, პერიოდის დადგენა და უამრავი სხვა ის მნიშვნელოვანი პროცესი, რომელიც თუნდაც სარესტავრაციო პერიოდში სჭირდება ჩვენს რესტავრატორებს იმისთვის, რომ სარესტავრაციო პროცესი სწორად წარიმართოს. და ეს არის, ესე ვთქვათ, პირველი ომახიანი დასაწყისი.
ძალიან საინტერესოა ის, რომ მესაკუთრე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდა დაედგინა, რომ მას ოჯახში ნამდვილად ფიროსმანის ნამუშევარი ჰქონდა, თუმცა ეს მხოლოდ დღეს გახდა შესაძლებელი. მაღალტექნოლოგიური ლაბორატორია ის ძალიან ბევრს ამბობს უკვე, თქვენი დასკვნაც უკვე ძალიან ბევრს ამბობს. თუმცა ცოტა უფრო აი სიღრმეებში რომ ჩაგვახედოთ, რა გზას გადის ადამიანი, ვისაც ლაბორატორიაში მოაქვს ნამუშევარი. ნებისმიერ ადამიანს თუ შეუძლია ნამუშევრის მოტანა თქვენთან და შემდეგ უკვე აი ეს ნამუშევარი რა გზას გადის, აი ხედავთ ახლა მეცნიერებს, რომლებიც სამუშაო პროცესში არიან ჩართული. რა თქმა უნდა, თვითონ ლაბორატორიის გახსნა საჭიროება, განაპირობა ერთის მხრივ იმან, რომ საზოგადოებაში არსებობდა ყოველთვის ძალიან დიდი ინტერესი ბევრ ქვეყანაში მოქალაქეს, რომელსაც თავის სახლში უკიდია რაღაც ნახატი, არ არის დარწმუნებული, ვინ არის მისი ავტორი, ან იცის, მაგრამ ავთენტურობის დადგენა უნდა, რომ ნამდვილად ეს არის თუ არა. და მეორე მნიშვნელოვანი ფაქტორი ლაბორატორიის გახსნისა იყო ის, რომ ჩვენ თვითონ ხელოვნების მუზეუმის ფონდებში დაცული ნამუშევრები გვეკვლია, შეგვესწავლა და არა მარტო ხელოვნების მუზეუმში, სხვადასხვა ქვეყნის სამუზეუმო სივრცეში არსებობს ამისი მოთხოვნა და საჭიროება და ასევე დახმარებოდით ჩვენს კოლეგა მუზეუმებს. შესაბამისად ჩვენ ლაბორატორია მუშაობს როგორც დაუშვათ სამუზეუმო მიმართულებით, ისევე ჩვენ გვაქვს ძალიან ესეთი ფართო სპექტრი და უკვე იციან ჩვენმა მოქალაქეებმა, ძალიან ბევრი დაინტერესებულია, მოგმართავს ყოველდღიურად. ამ დასკვნის შემდეგ ალბათ უფრო გაორმაგდა მომართვები, ხო? ამ დასკვნის შემდეგ გაორმაგდა, ჩვენი ეთერის მერეც ალბათ უფრო გაიზრდება და ჩვენ მივესალმები, სწორედ ეს არის მიზანი ლაბორატორიის შექმნისა, რომ რაც შეიძლება მეტი დასკვნა გაიცეს და გავცეთ იმ კითხვის პასუხი, რაც საზოგადოებაში არსებობს. რაც შეეხება რა ეტაპებს გადის, ნუ პირველი ეს არის განცხადების შევსება, ანუ იმ ინფორმაციის დატანა, რაც დაინტერესებულ პირს აქვს ამა თუ იმ ნამუშევარზე და შემდგომ უკვე გადის ძალიან ესეთ ცელ ეტაპს ლაბორატორიაში, როდესაც ჩვენ ვიღებთ ნამუშევარს. პირველი ეს არის ფოტოლაბორატორიაში, ეს არის მხოლოდ ერთი სივრცე, მინდა ესეც თქვა. დიდობრივ ჩვენ ძალიან ბევრი ოთახი გამოვიარეთ, ვიდრე აქამდე მოვიდოდით. ფორმატი არ იძლევა შესაძლებლობას, რომ ყველ გამიაროთ. დაახლოებით 550 კვადრატული მეტრი სივრცეზე არის ლაბორატორია განთავსებული. თვითონ ეს კონცეფცია ლაბორატორიის შეიმუშავა ჩვენმა უცხოელმა პარტნიორმა, კოლეგამ, ამ დარგის სპეციალისტმა ენრიკე პარამ და ამ კონცეფციის მიხედვით არის დაპროექტებული ყველაფერი. იქნება ეს ფოტოლაბორატორია, ქიმიური ლაბორატორია, რენტგენის კაბინეტი. აი ამ ეტაპებს გადის, ესე იგი ხდება პირველ რიგში ნამუშევრის ვიზუალური კვლევა, ხდება ზედაპირის ქიმიური ანალიზი, ხდება ნიმუშის აღება, რენტგენოგრაფირება, ძალიან ბევრი საქმე გაუშავება ლიტერატურა შეძებნა და ბოლო საბოლოო ეტაპი არის, როდესაც უკვე ინფორმაცია შეგროვილია, ინფორმაციის ანალიზზე, წყაროების საფუძველზე უკვე დასკვნის მომზადება და უტყვარი დასკვნის დადება თუ რასთან გვაქვს საქმე. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ თქვენ ამ მნიშვნელოვან საქმეში. ნიკა ახალბედაშვილი, შალვა ამირანაშვილის სახელობის ხელოვნების მუზეუმის დირექტორი იყო. დილიდან ჩვენთან ერთად გისურვებთ წარმატებებს და ველოდებით ახალ-ახალ დასკვნებს უკვე ლაბორატორიიდან. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ ჩართვისთვის და საინტერესო ინფორმაციისთვის, რაც ახლა მოისმინა ჩვენ მამაყურებელმა და ძალიან სასიხარულო ამბავია ერთი ის, რომ საქართველოში აღმოჩნდა კიდევ ერთი უნიკალური ნამუშევარი, შეიძლება ითქვას. და მეორე, კარგი სარგებელი ექნება, რა თქმა უნდა, კერძო კოლექციონერს ამისგან. მაგრამ ამ კოლექციონერის და გარდა იმისა, რომ ფიროსმანი აღმოჩნდა და ძალიან კარგია, რაც მეტი ფიროსმანი, მით უკეთესი, მაგრამ ასეთი ლაბორატორიის არსებობა ძალიან მნიშვნელოვანია. ასეთი ლაბორატორია ბევრ ქვეყანას არ აქვს. რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ თვითონ ლაბორატორიის მნიშვნელობა ძალიან ცხენშია, დიდი. აკა როგორ არის, იცით, ახალ დასკვნებს ველოდებით ოქეთევანმა. თქო ახლა ეს დასკვნა და ეს ყველაფერი, ეს შედეგები უნდა გაიგზავნოს სპეციალურ კომისიაში ევროპაში, ანუ ეს მხოლოდ ერთი ლაბორატორიის მონაცემები. ეს პირველადი შედეგი. რამდენადაც მე ვიცი, არ ვიცი, შეიძლება ვცდები, მაგრამ ვიცი, რომ ეს უნდა უკვე დაამოწმოს უკვე სპეციალურმა კომისიამ. მოკლედ საინტერესო იყო ძალიან.